ხოდა ბავშვებო, აქ კიდე ერთი ოთახია. აქ არის ასეთი ზალა, ამხელა. ბავშვებო, და ასეთი კარგი არ მინდია каранტინის დროს. აქ კიდე ერთი დიდი ოთახი, ცოტა რაღაცები აქაც შემოვიტანეთ. ხო? ხო. აი. ეს არის დიდი ზალა. ხო, ან ეს ზალა იყო, მაგრამ ჩვენ ანუ ოთახად ოთახი იყო. და ოთახი იქნება ესა. ხო, მე ეს ეს არის ლოჯი, მოკლედ. ხო, აი ზოგიერთ კუხნა. ხო, კიდევ აქ ამოტანილი გვაქვს თითქოს ყველაფერი. გარდა გვეტიას მე ორი შუქი, მაგარა აგე. სულ მეშლება რატომ? ხო. კაი, წამოიქეთ ბალკონზე, აივანზე ველაპარაკოთ. ძა, აქ რა მწوانه თვალები მიჩა შემომხედე? ამე აივანზე მიჩა ზანს. მწوان რატო? ა, იმიტომ ზე. აი, ბავშვებო, და პირველ სართულს და მეორე სართულს შემდეგში გაჩვენებს, იმიტომ რომ დღეს ახლა აგებენ და ხო რა. და დალაგების დროს. ბავშვებო, ახლა ჩვენ ყველაფერს გეტყვით ჩვენს შესახებ. ანუ, თავიდან იქიდან დავიწყოთ, რომ ვინც არ გვიცნობს და არა ჩვენი წინარახი. არ ხო, ისინი გაგვიცნობენ ახლა ამ კანალში. ხო, და ანუ ხშირად რომ ვერ ვდებ ვიდეოებს
არც ვერ დროდით არიდებოდა და დროც არ ქონდა. არც არიდებოდა, როცა დრო ქონდა და ვიღებდით, არიდებოდა. როცა დრო არ ქონდა, მაშინ ვერ დებდი. ხოდა სკოლა იყო თელი ამბები. დილას ხრაზე ხომ მიდიოდი სკოლაში და ხოდა ვერე საღამო რო მოვიდოდი ვიდეი და მოვიდა 8 საათამდე მეცადინეობდი და მე კიდე ცეკვა ანუ ვაჯიში და მე მათემატიკის მასწავლებელი მოდიოდა და მთელი ამბები და ვერ დებდი. ძალიან ცუდი. ხოდა ესე გმინთ არ გვიშვამს, ახლა გაგვიჩნობს. ეს არის ალექსანდრე ბოლქვაძე, ელიზაბეთ დიდიძე. ესე იგი მე ვარ 12 წლის 2 აპრილს გავხდი. ელისაბე შე 11 წლის ხო? ხო, 7 ნომერს ამ დროს. ხო. მე 2 აპრილს ვთქვი თუ კომერ. რამდენი დღეს რომელი 2 დღის უკან. ხო, 2 დღის უკან იყო დაბადების დღე ჩემი. ხო, აპრილია? 4 რა. აპრილი 4 აპრილი. აპრილი. ხო, დღეს ბავშვები 4 აპრილია და 2 დღის უკან მე დაბადების დღე მქონდა, მაგრამ კარანტინის გამო მარტო ელისაბედი იყო დაბადების დღეს. და ახლა გამოვა ჩემი სურათები, ანუ ახლა რომ დავამთავრებ, მე დავდებ როგორი ტორტი მქონდა და როგორი რაღაცები რა. მთელი ამბები, მთელი ამბები. და ანუ და ისა რა უნდა მეთქვა? ხო, რეალურად ცხოვრობ ბათუმში. ცხოვრობ ბათუმში. ხო და ბავშვებო, ასეთი ამბები. წახან ბავშვებო, ბუშტების კრიცავდით და ანუ ალექსანდრე საქმე. მესამე ბუშტი ვერ გავსკვითეთ, ველოსიპედით გადავარეთ, კარები მივაჯახუნეთ, დანი თქვენ და ბოლოს გამიშვი მიმიშვი მეთქე ალექსანდრეს და კარტენ დავდე ბრაღ და ბოლო ხმას. აუ, ისე პატარა ხმა ქონდა, ძალიან დიდი არ ქონდა. არ მე არ გამიგონია. არ, იცი ყურები დაკეთილი ქონდა, მე არ გავა, არ დამიკედია. ჩემით მა, კაცო. მე ფსიქება. და კიდე რა გავთქვათ, რომ ზუსტად ვიცნობდნენ. ხო. და ჩვენ ავალთ მაგალითად 50 გამოწერამდე პირველად. ხო? ხო. ანუ ჩვენ 60 რაღაც გამოწერიყავთ და 10-ზე ცნობილები ვართ. ხო. რო გავხდებით აუცილებლად ფან შეხვედრას გავაკეთებთ. ხო. და ანუ შე და უფრო დეტალები ვინც გაინტერესებს, შედით შეიძლება იყო ჩაწერეთ YouTube-ში Ale TV and on li and ესეთი ენდი. ხო. ხო, მასეთი ხო რა. და Lizzy Team. და თქვენ და ნახავთ და იქ ყველაფერი ნაჩვენები და მთელი ამბები და იქ უფრო გაგვიცნობთ ჩვენ. და იმედია ძველი გამომწერები აქაც გამოიწერენ. კი. ძველი გამომწერები აქაც თუ გამოიწერენ, გამოიწერენ. რა გამოიწერენ? გამოიწერენ. ჩემი ხრიბ წყვიალებს. დგარას, ანუ ისე თყლარს ობი უჩდება. ვიცი, მე გითხარი. ხო, და ასე შემდეგ. ბავშვებო, ჩვენ გვაქვს მარტო TikTok-ი და ელისაბეთ ლაიქსა. მე ნუ მქონდა ადრე. მე ხა. აა, მეც მქონდა ადრე, მაგრამ უშალე რატო უბრალოდ. წამეშალა რა. მე მინდოდა ორივე მქონოდა, მაგრამ დიმნი. აა, ჩვენ მეორე საქოს გაქვს. არ უნდა. მე რა ვაჩვენოთ რა. ალაგები და ვინდო. დიმნი ორი. აუ, დიდი ისტენდები შეგვეკოთ? რომელიმე? საერთოდ მე მომდებ ბებ ბებ ოი ავე უყურეთ ახლა თქვენ თქვენ TikTok-ი მეთქი უყურეთ მიდი ეს 13 ვიდი უყურეთ 1 2 3 კეთე მე თამე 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 დიტო ანუ ბგელეკა დეკტე პლეზი ტიმ ლეკელეკა მი მი ჩვენ ყველაზე მეტად ეს ტრენდი მოგწოს Pepe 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 my heart Marie let it get out of me don't be scary me tico bonito snake come Marie Lisa mi gagis kreva akla Tata mogit gar Say so Bajo viti this is trendy Tom tu kens ka like pepe pepe what being ალა დუბა და აუ ეს მომამიცის და ალა დუბა და ისე ნაგდი ისური გარი სული გარი სული ისე მე ქოლა ორი რა მოც არა და ერთ რამ ქნათ ანუ ჩვენ ადრე წინარხზე ხო ქონდა შექმნი Facebook-იც და პირადში წედენ კლასელებიც ეხა თუ წედენ
რომ დანიელ მომშელი ამბავი ძალიან, იმიტომ რომ Facebook ანუ კანალი შევქმნით. უბრალოდ მეგობრები ვარ საუბრობთ და ვсё, და გვინდა. ხო, მაგაზე ბრაზები ძალიან ყველა ამბობს, რომ აღარ მინდა მაგის თქვა. რატო? პროსტა მეგობრები არ შეიძლება კანალი შევქმნათ ერთი რა რაღაცა. და ვისიც ჩვენ წერდა კლასელებით და ისეც. თუ გვიყურებთ ახლა ეს არასწორია. და თქვენ ყავთ მაგათი ბიჭი მეგობარი. შეყვარებული ხარ? მაგალითად თუ გოგო ხარ შენ ახლა ვიც მიყურებ? და რომ ანუ კლასში ვარ. მაგალითად ვინმე ჩვენს კლასიდან გვიყურებს რაღაც მაგ? არა. Say so. ხო და ანუ არ მოგწო. მოკლედ ხო არ მოგ. ყველა ბავშვობა ასეთი ამბები. Say so. მოკლედ ბავშვობა. არა სწორია. ბავშვობა, ჩვენ გადავიღეთ თქვენთვის სკეჩებს. კიდე გაგვიქნება ბურგერ ჩელენჯი აუცილებლად. ძალიან მაგარია. ხო, წინაზე წინაზე გადავიღეთ ბურგერ ჩელენჯი და ძალიან საცილო იყო. ხო და ამ არა მაგარი, ძალიან მაგარი. მაგრამ ძალიან საცილო იყო. კი, ძალიან საცილო. მაკარონი როგორ მოვაგდე იცი? ებარიში მე მომოდი ჩუმად კად მომოგდი მაგის ჩამაზეს მაგის ვის დაგინე ხმა რა გარფერა ორი წეს აი როგორ ვითხარდა რომ შევჭამდი მაგ მაკაროს რა მე მიყვარს მე არ მიყვარს უმიდანაც რაღაცნაირი გემო კიდე რაღაც მომიცხა და პირადში კიდე მწენდენ რომ მე ჩემზე იყოსობული რანაირად ლაპარაკი არიცი ხმა ანუ კი ვლაპარაკობ მაგრამ ცოტა სწრაფად და რაღაცნაირი ხმა მაქვს ვიდეოში ვიდეო მიკეთებს ასე ან ხმას რო ვიწი ან ვიდეოს ვიღებ ხო მიჩანს რომ რაღაცნაირი ხმა მაქვს ენა დაბმული მაქვს გეგონებად მაგრამ მას სიამდურეში მას ეს ხმა არ მაქვს ხო არ მაქვს არა და ყველა ნუ მაშობ ნუ პანიკილი რანაირი ხმა გაქვს რატო ველაპარაკობ ჯერ? ხო, ინოპლანეტიანი არ არის. ჩვენ როგორ ვქენ? ხართა, როგორ და ჩვენ ადამიანები ვართ? ჩვენ ლაპარაკი არის დრაის ვიდეოებს გადაღებ და ის იუთუბერობა. ისე წერენ ბევრი მასეთებს და არ მომძონს მე. რა მე წერე რა წვრილი ხმა გაქვს და რაღაცებიო და ნერვებს. ხო, ბლოკავ პირდაპირ Facebook-ში ვიწესს. ისე მაგლა ერთ მომწერა კანალს გიყურებო და შენი რა სასაცილო ხმა გაქვს, რა წვრილი ხმა გაქვს და გამეთქინე და ბლოკე. აუ ის გოგო, ერთი გოგოა ალექსანდრეს ფანია. რომელი? ის ვიღაცა გიცნობს როგორც მეგობრები რო ხართო. TikTok-ში რო თქო. ვინ? TikTok-ში. შენ მო TikTok-ში კიდე ერთი ადამიანი რომელსაც მოწერა რომ მოწერა. ანუ TikTok-ში მოწერა ხო? მიწერა. მოგწერა რა? მომწერა. თქვენ კანალს უყურებთ, რატო არ დე ვიდეოებს თუ რაღაცა? არა, არა, მას არა. ალექსანდრეს ფანია. და ჩემ თეთრ ქონდა ვიდეო გადაღებული TikTok-ში და ასე ქვია. მე ვიცი. თქვენ გიცნობთ თუ? ხო, საკუთს მე საკუთს მეგობრები ხართ თუ და მთელი ამბები და იმედიაშ შენ გნახავ აქა. საიც რაღა იყო, რა იცი მე თქვი და მიხვით აკეთე. თეთრობა ჩვენ კანალს უყურებთ ადრე. და ბოლოდან წინა თუ წინის ვიდეოზე მოკეთ ზვაჭკები ჩვენ ხო ხონდა. ხო, საერთოდ. და მაგის მერე მოხდა. რა მოხდა? ჰე. საშინელება. რა ძე? სხვაო? რა? ვუდამთავრე ვიდეო რა? რო დავამთავრებთ ვიდეო, ხო უყურებით საშიშს? Деда, а, бузи. Помрам хай.
აპაჟარი ქბავშებო ხო და გადაწერ მე ანუ უყურებთ საშეფს და პოლიციის ხმა იყო. ანუ იქ პოლიციის ხმა იყო. გეგონა რომ ინტერნეტი ფუ იმენა. ტელევიზორში იყო. YouTube-იდან იყო რას უყურებთ ვიდეოდან და ჩვენს მაგ პოლიცია იყო და მე რეკავს დედამისი და ამბობს აუ პაჟარი გქონდა მეზობელთან. ხო და ვაიმე რასაცა პაჟარი პაჟარი ქვია თუ სახანძრო სახანძრო პაჟარი ეტო ეტო პაჟარი არა სახანძრო პაჟარი იყო რომ მე რაღაცა სახში არა პაჟარი არა პაჟარი არა პაჟარი ეს რუსულად უი სა სახანძრო საცეცხლეთი მოვიდა ჩვენს დროს 2019 წელს სახანძრო არა 2018 2019 წელი იყო ელისაბედი საიცო Do you want to be a little bit? ხო და რა დღეებში დავდოთ ვიდეოები? მაგალითად ყოველ დღე. არა, ცოტა მალე, უშობოთ და პარასკევა. ხო, კაი. რა დღეები? ხო, მე უშობოთ და პარასკევა და გავიწუდა. ორშაბათი და პარასკევა. მოკლედ, ბავშვებო, ვიდეო გამოვა ორშაბათ და პარასკევს. ეს ვიდეო ახლა გამოვა ორშაბათს. დღეს რა დღეა? შაბათი. უი, ორშაბათს გამოვა ელით ვიდეოს, ხო? და ანუ შეიძლება დავამატოთ დღე და კიდე ერთი დღე გამოვა. ან ცალცალ გქონდა ზოგჯერ ვიდეო ალექსანდრეს მარტო რო იყო მაშინ. ხო, ახლა იქნება მარტო ერთად რო ვიქნები. ხო, ცალცალკეა. ცალცალკე აღარ იქნება, იმიტომ რომ არ არის მასე. საერთოდ რო ყოველთვის მე ვიქ მე ვიყავი მარტო, იმიტომ შენ არ სადღაც ცეკვაზე დადიოდი ხანდახან იქ ამ ბევრ ვიდეოებს გადავიღებთ თქვენ ფის ვიშრომებთ იქ. ნუ ბაშომი სოფელი არა. თუ არ შენი სოფელი? ჩემი როგორი კი? არ ვიცი. ხო, მე იყინე. ნუ ეხა გახდა. იქნება სახლი ამან. მე ვაკიჟოშ და მაშა ხუია გურიაში და იმერეთში მაქ გურიაში შეიძლება მიცოდვე მე ვაკიჟოშ მე ხო თქვი არა შეიძლება მოვიდა გურიაში არა ვარ მე არა ეს აჭარელია ჭრელი აჭრელი მოკლედ ბავშვებო და ასეთი კარგი ვიდეო გამოვიდა იმედია ბევრი ლაიკი იქნება და ფოტოშოს მე კაი ეს რა მეფიზიკება უკვე ეს მეფიზიკება რა არის და მე ესე იგი არის დიდი ლოჯი. პირველ სახანზე არის დიდი ლოჯი, კუხნა შეერთებული, დიდი ლოჯი და კუხნა შეერთებული. ხო რა, მოკლედ. კიდე რა ამერი არის? არა, ერთი. ეს არის 4 ოთახი. სამზე რომ ანუ ტუალეტი თავსავად. მეორე სართულზე არის დიდი ზალა. ხო, ზალა არა, ეს დიდი ზალა, კუხნა, ორი ოთახი, ეს მესამე სართული და მეორე. ეს მეორე სკოლია. დიდი ლოჯი, ტუალეტი რა თქმა უნდა. აი, ხონდა სამი, ან ორი ოთახი, ზალა ანუ კუხნა არის. დანელია. ამის ბიძი არის გიორგი დანელია. იცნობ თქვენ გიორგი დანელიას? ხო. იცნობ. ცნობილი იუთუბერია. ხო, მე მე მეც გავხდით როგორც გიორგი დანელია. მართლა გიცნობ გიორგი დანელია? არ ვიცი, მაგრამ პოპულარო ხო. და გავხდით. ხანი ბიძი ამეთ კი გიორგი დანელია. და ვიცნობ ხო. კაი ხო. ამ კაი ესე იგი ეს არის გიორგი დანელია, ამის ბიძი ან იუთუბერია რა. მე ალბათ გიორგი დანელია თუ ეს სხვასი იცნობ? ხო, ცნობი იუთუბერს. ხო. რახმა. დალი. დიო. აუ, რა იცნობიან გული. გუგუერი. იმენს. ხო, კარგი ბავშვებო.